Arapeluga dargadatsa uda es itkva is munitsipaliteti romelis sheikmna gaqopis shedegat da eseti ari 7 gori zugdidi ozurga dasa shemdeg mat daizras funktsioneba gvia ik ver moqta shtatebis dakomplektova droze amto magatvis chven miwetsit vada 21 dekembrade ხოლო რა შეგება კასპს გო იმ გორს აქვს ხაშური ხაშურის ხარეს მაგაც უნდა ჩაატარონ აი ხლა მე კიდევ თქვი 25 წელი ვიძახი ოქტომბერში აუცილებლად პირველ ტურს უნდა ჩატარდეს არა ეს არ გადაუწევია და დაამთხოთ აი ეს ჟურნალისტებმა გააუწეთ ეს ინფორმაცია ეს მხოლოდ გადაიწეა იმათვის ვინც გვიან შეიკრიბა ისინი ხო ხათაშორის გორი ეხლა ოქტომბრის თვეში აპირებს ხო ძალიან კარგი ან იმათ არ დაჭირდა ჩვენ აი ოზურგეთ შეიძლება დაჭირდეს ჩვენ როდის ვაპირებთ ხოდა მე კიდე თქვი ვიძახი რომ შემოტანილი თონა უნდა რაღაცა ბატონო არა მე კიდე თქვი ვიძახი რომ კაზულება მუნიციპალიტეტმა ჩაატაროს 10-დან უკვე უნდა დაიწყოთ მე ამ პირობას იმას დებ რომ დაიწყებენ კომისიის თავმჯდომარეს იმედია საკრებულო მერე მე წურან მახსოვს თქვენ იყავით მომხრე სექტემბერში ჩატარებულიყო ხო სექტემბერში ვერ დაიწყოთ ანუ ჩვენ მე მაგას ოქტომბერში რეგულება მზად იქნება ჩვენ რო თქვა რეგულება მზად აქვს რეგულება ჩვენ მზად აქვს აქ ლაპარაკი იმაზე რომ პატარა კორექტირება საჭირო კორექტირება მოხდეს რეგიონის მასშტაბით რამე განსხვავება არ იყოს კომისიის თავმჯდომარე ალბათ თუ დაამტკიცებთ ალბათ ვიქნებ ჩვენ მონაბურჩილი იქნება საპრეტენზიო კომისია და რაღაცა ჩვენ ვადგენთ იმას კომისია რამდენი წელიც უნდა იყოს შედგენილი და ვერ უნდა იყოს ამათი შემადგენლობა ახლა ამაზეც მიდის ლაპარაკი თქვა უნდა იყოს სამოქალაქო სექტორიდან პროკავშირებიდან და გუბერნიიდან და ასე შემდეგ ახლა ჩვენ გვიდა რომ იყოს ეს გამჭვირვალე ეს კონკურსი რომ ეჭვის საფუძველი არავის არ ქონდეს იქნება პირველი ეტაპი ეს ტესტირება კონკურსის ფორმალური სახე არ უნდა მეიღოს რა სავარაუდოდ გადაგაზავნოს მაქსიმალური ჩართულობა იქნება ამ შემთხვევაში საჭირო არა აკ რაზეა ლაპარაკი ლაპარაკი რაზეა პირველი ტური ტესტირება იქნება ან განათლების სამინისტროში ან იუსტიციის სამინისტროში ამასაც ვარკვევთ სხვადასხვა ფასებია იგივე ჩვენს უნდა დავამტკიცოთ ახლა ვიზე უნდა თქვათ ეს თანხების გამოსაყოფია ექიდან და ახლა ჩვენ ხავოს განათლების სამინისტროს 6 ლარი ერთი კონკურენტი პრეტენდენტი იუსტიცია ნუ 10 ლარი ნუ ახლა ეკრიტის რაღაცაა პაკეტია მოსახურების პაკეტი რა დაახლოებით თუ იქნება 1000 კაცი თუ იქნება სხვა ფასებია თუ დაბლა სხვა ფასებია და ნუ ძალიან ბევრი რამეა ჩამოსაყალიბებელი რამდენად ეს თემა არ არის დღესასწაულად მოსული მუშაობ დღე და ღამე ასე რომ ამ თამადა დაკავშირებული უბრალოდ მე ვარ ღირსეული იქნება საჯარო სამსახურში ამის პირობას გაძლევთ მე ერთხმას ვაფიქსირებ რა აუცილებლად ეს უნდა დაიწყოს ოქტომბერში ამის გადაწევა არ შეიძლება გამორიცხულია არა დამთავრებით ნოემბერში გადავა მეორე ტური ტესტირება მეთქი ტესტირება აუცილებლად და მეორე ტური უნდა ჩატაროს მაქსიმალურად გამჭვირვალედ აუცილებლად მე მოვითხოვე რომ იყოს იქ კამერები და ყველაფერი ჩაიწეროს ეს არის მოთხოვნა. რო აი ეს შეკითხვა არ იყოს. ანუ იქნება კამერა ამ პროცესში თუ შეიძლება ეხლავე აი ამ მომზადების პროცესშიც რომ ავიტანო საფუძველში რომ ჩაერთოს თქვა. არა მომზადების პროცესში გამოიტანე. ღია საჯარო. არ იქნება ეს რა ქვია ღია საჯარო მეორე დაპირველებას. ამას ჩვენ გამოიტან და მიგვიჯალეო. მეორე რიგით ის უნდა იქნება გვიან და ამიტომ ხომ გასავლენ.